გადაცემაში ჩაგვერთვება თეოლოგიის დოქტორი ბატონი ირაკლი ორჟონია. დილამშვიდობისა ბატონო ირაკლი. მოგესალმებით, დილამშვიდობის, გამარჯობა. Დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. Ჩვენ გვინდა ვისაუბროთ იმ პროცესებზე, რომელიც დღეს ჩვენს ქვეყანაში მიმდინარეობს და ერთ თემაზე გვინდა შევაჩეროთ მაყურებლის ყურადღება. Ხდება ძალიან აქტიურად წმინდა წერილის მოშველიებით სიცრუის ტირაჟირება, გავრცელება, მათ შორის ძალიან ესე კიდევ ზოგიერთი ცნობილი ტელეწამყვანიც სახარებიდან ამონარიდებით არიგებს, შეიძლება ითქვას, მოსახლეობას. Შეიძლება ერთი მხრივ კომიკურიც იყოს, როდესაც არაკომპეტენტური და საქმეში ჩაუხედავი ადამიანი განმარტავს სახარებას, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება შევიდეს შეცდომაში და შეცდეს. Სწორედ ამასთან დაკავშირებით თქვენი განმარტება გვინდა მოვისმინოთ. Ვრცელდება ინფორმაცია, თითქოს სოდომი და გომორა არ დასჯილა მამათმავლობის ცოდვის გამო და აი ამასთან დაკავშირებით თქვენი განმარტება რომ მოვისმინოთ. კი ბატონო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობას გადაგიხდით მოწვევისთვის. Ასევე მიესალმები პატივისცემი ჩვენს ტელემაყურებელს და მოდით მაშინ პირველ რიგში გავიხსენოთ ბიბლიური ისტორია როგორ ვითარდებოდა მოვლენები, რომ ერთგვარი სრული სურათი შევქმნათ. Წმინდა წერილი, კერძო დაბადების წიგნი აღვიწერს ასეთ ვითარებას. Მას შემდგომ, რაც ლოტი და აბრაამი გაიყვნენ ერთმანეთისაგან, საუბარია ბიძასა და ძმისშვილზე. ბიძა არის აბრაამი და ლოტი არის ძმისშვილი აბრაამისა. ლოტმა გამოირჩია სამკვიდრებლად სოდომისა და გომორას აი ეს მიმდებარე ტერიტორია. Გარკვეული პერიოდის შემდგომ მოვლენები ასე ვითარდება აქ მასთან, ესე იგი ამ ნაწილში, ესე იგი დასახლებულ პუნქტში მოემართება ორი ანგელოზი, რომელსაც ადამიანის გარეგნობა აქვს, წმინდა წერილი ასე აღვიწერს ამ ისტორიას, და ლოტი, რომელიც განსაკუთრებით ზრუნავს, ესე იგი უცხო ადამიანებზე, უცხო შემწყნარებლად იწოდება ის, აი ეკლესიის მამების განმარტებებს თუ ვნახავთ, აი ამ ორ უცხო პიროვნება ჯერჯერობით მისთვის ის ვერ იმეცნებს მათ როგორც ანგელოზებს, რადგან წეღანაულში და ადამიანური გარეგნობა ჰქონდათ, საკუთარ სახლში შეიპატიჟებს. Თუმცა მოვლენები იმდაგვარად ვითარდება, რომ ღამე უკვე, როდესაც დაბნელდება სოდომ გომორის მოსახლეობა, შემოადგება ამ სახლს, სადაც ლოტი იმყოფება და მოითხოვენ ამ ორი პიროვნების გამოყვანას და როგორც ტექსტშია მითითებული, მიზანი მათი არის შეცნობა ამ ორი კაცისა. Ანუ ეს ტერმინია თანამედროვე ქართულ თარგმანში გამოყენებული. ძველ ქართულ ტექსტს თუ ასე იგი დავიმოწმებ, თანავიყვნეთ მათ, ასეთი ციტატა ხდება ძველ ქართულ ტექსტში. ჩვენ თუ საეკლესიო ლიტერატურას რას ნიშნავს ეს რომ განმარტოთ თუ შეიძლება კონკრეტულად ეს ციტატა? Დიახ. Ხო, როგორ არის იცით, თვითონ ეს სიტყვა, როგორც ესე იგი განმარტებლები მიგვითითებენ, გულისხმობს სწორედაც რომ ამ ხორციელ ურთიერთობას, ანუ ადამიანებმა, რომლებიც შეკრებილი იყვნენ ლოტის სახლთან, მოინდომეს რომ ხორციელ ურთიერთობაში შესულიყვნენ ლოტის სტუმრებთან. Ანუ სქესობრივი კავშირი დაემყარებინათ, მოდი ამ ტერმინს გამოვიყენებ, უფრო გასაგები რომ იყოს. ეხლა ვითარება ასეთია. Გარკვეული ნაწილი ოპონენტებისა, მოდი ასე დავარქვათ, იმ ჯგუფს, რომელიც თქვენ ახსენეთ და ბევრნი არიან ისინი, ყველას ჩამოთვლის აუცილებლობა ნამდვილად არ არის, იყენებენ ასეთ ფრაზას. Მე ამ ფრაზას გავახმოვანებ, წამიკითხავს და მომისმენია კიდევაც, რომ სოდომ გომორი დაისაჯა არა მამათმავლობის ცოდვის გამო, არამედ ჯგუფური გაუპატიურობის მცდელობისთვის. აი ზუსტად ეს ფრაზაა მათგან გახმოვანებული. აი ძალადობისთვის, აი დიახ, ძალადობა და დავაკონკრეტო, ჯგუფური გაუპატიურების ცდელობა, ზუსტად ამ ფრაზას იყენებენ ბოდიშის მოხდით. Კიდევ ერთხელ ისე თემაზე გვიწევს ლაპარაკი, მაგრამ რადგან საკითხი ითხოვს ამას, აუცილებლად უნდა გავახმოვანოთ. მაგრამ საქმე რაში ეცით, თუნდაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ ამ ციტატას, ჯგუფური გაუპატიურების მცდელობა, როგორც ისინი ამბობენ, ანუ მეორე არ გამორიცხავს პირველს მამათმავლობის ცოდვას, აქედან იწყება ეს მთავარი დარსებითი, ესა საფუძველი ამ მოქმედებას ამ ადამიანებისას, უდევს სწორედ მამათმავლობის ცოდვაში, მამათმავლობის ვნებაში ყოფნა. ანუ მამაკაცისა და მამაკაცის ურთიერთობა, როგორც დამკვიდრებული ჩვეულებრივი ფორმა, სოდომ გომორში ზუსტად ეს მოცემულობა იყო. ეხლა თქვენ შეკითხვა დასვით ასეთი, რომ დღევანდელ დღეს ძალიან ხშირად ბევრი ადამიანი განმარტებას იწყებს წმინდა წერილისას, მაგრამ მე გეტყვით ასეთ რამეს, ვისაც საეკლესიო ლიტერატურასთან შეხება აქვს, კლასიკურ საეკლესიო ლიტერატურას, ნუ იცნობს წმინდა წერილის განმარტებებს, იცნობს მისთვის სოდომ გომორის ისტორია რას გულისხმობს, თითქმის ნიშნავს, არ შეიცავს არანაირად. Აბსოლუტურად ცალსახად ეკლესიის მამათაგან ეს ეპიზოდი განმარტებულია და სწორედაც რომ ის ცოდვა მიიჩნევა, რაც ჩვენ უკვე რამდენიმე წელს გავახმოვანით, მამათმავლობის ცოდვა. მოდით ასეთი რამ ვთქვათ, რა არის წყარო ამისა, როდესაც ჩვენ ამას შეიძლება ევაც ასე შემოგვეკამათოს, რა გაქვს წყარო, როდესაც ამბობთ რომ სოდომ გომორში აღსრულებული მოვლენები ეს იყო მამათმავლობა და ამის გამო დაისაჯა აი ეს სივრცე და ესე იგი აი ეს გეოგრაფიული რეგიონი. ცალკეული მოძღვრების განმარტებები რო არ მოვიტანოთ, ახლა შეიძლება ვიღაცა შემოგვედაოს რომ აი ეს ერთმა პიროვნებამ თქვა, ანუ ორმა ადამიანმა თქვა,
ყველაზე უფრო ავტორიტეტული წყაროა საკრებო განჩინება, ანუ სადაც კრებსითად მთელი ეკლესია ერთხმად განაცხადებს და რაღაც კონკრეტულ მოწყობას გადმოგვცემს. გვაქვს თუ ასეთი წყარო სოდომ გომორთან დაკავშირებით? Mi ყველა შევახსენებ, ალბათ ბევრისთვის ცნობილია რუის ურბნისის საეკლესიო ძეგლის წერა, რომელიც თავის დროზე დაიწერა მას შემდგომ, რაც ეს კრება ჩატარდა და შესაბამისი გადაწყვეტილება მიიღო იმდროინდელმა ეკლესიამ, საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიაზე ალაპარაკი. Თან ეს საკრებო განჩინება მართალია ჩვენი ეკლესიის საკრებო განჩინება, მაგრამ მოდით იცით ვთქვათ, ჩვენი ეკლესია არ არის გამიჯნული მართლმადიდებლური ეკლესიის სხვა მართლმადიდებლური ეკლესიის წიაღისაგან, როცა სხვა სხვა პირობითად ვიყენებ ამ ტერმინს. ეკლესია ერთია, წმინდაა, კათოლიკეა, სამოციქულოა, როგორც ამას წამსი გვასწავლის, ხო? Და რა არის ამ თქვამინდო და იმისა, რომ მართალია ჩვენი ეკლესიის წიაღში მოხდა ამ, ესე იგი, საეკლესიო დოკუმენტის შედგენა, მაგრამ ის წარმოადგენს ზოგად საეკლესიო პოზიციას, ზოგად საეკლესიო სწავლებას დაიტევს თავის თავში. და ნახეთ, როგორ ვითარება, იქ რამდენიმე მუხლია წარმოდგენილი, რამდენიმე განჩინება მოტანილი და მეთვრამეტე განჩინება, ანუ რიგით მეთვრამეტე მუხლი ეხება ზუსტად იმ ცოდვას, ახლა რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, მამათმავლობის ცოდვას და საკმაოდ ვრცელი აღწერილობა, ვისაც აინტერესებს, შეუძლია საგანგებოდ ნახოს და წაიკითხოს ეს ნაწილი. Როგორი მძიმე შედეგები მოიტანა ადამიანისთვის თუ საზოგადოებისთვის თუ ერებისთვის ამ ცოდვაში ყოფნა. ჩამოთვლილია კიდევაც, მითითებულია რა მოვიდა და ამათ ვიმერებს, აი მოკეთურების გამო, ამათ ვიმ პიროვნებებს თუ ამათ ვიმ საზოგადოებებს. მაგრამ საყურადღებო რა არის ახლა, რატო გავიხსენე რუის ურბნისის საეკლესიო ძეგლისერა? Როგორი წყება ეს მეთვრამეტე განჩინება? დასაწყისი ნაწილი მიცისა, ესაა ჩვენთვის ყველაზე უფრო მეტად საინტერესო. იქ პირდაპირ არის მოხსენიებული, რომ ცოდვა, როდესაც მამაკაცი მამაკაცთან ხორციელ ურთიერთობაში შედის, სოდომურ ცოდვად იწოდება. ანუ სოდომური ცოდვა საკუთარ სახელად არის განკუთვნილი მამათმავლობის ცოდვისათვის და აი აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ წყაროცოდნეობითად გვაინტერესებს შესწავლა ამ საკითხისა, ვითარება ასეთი, ახლა 1000 ადამიანი 1000 წვის, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორე, ჩვენ კონკრეტული განმარტება გვაინტერესებს და ეს განმარტება ამ სახით ერთი კონკრეტული წყარო კრებსითი დოკუმენტი რუის ურბნისის საეკლესიო ძეგლისერა. ყველაზე არსებიც კიდევ ერთხელ შევაჯამებ, სადაც მამათმავლობის ცოდვას სოდომური უკეთურება ეწოდება, სოდომური ცოდვა ეწოდება, ანუ საკუთარ სახელად არის გამოყენებული გეოგრაფიული სივრცისთვის განკუთვნილი ტერმინი, რაც ჩვენ უკვე რამდენიმე გზის ვახსენებთ. მაგრამ მოდით ასე ვთქვა, იქნებ კიდე შემოგვედაოს ვიღაცა რუის ურბნისის ძეგლისერა, ვიღაცისთვის ავტორიტეტი სულაც არ იყოს, შეიძლება, ხო? წმინდა წერილში გვაქვს თუ არა მოცემულობა, სწავლება, მოძღვრება, რომ მამაკაცისა და მამაკაცის ხორციელი ურთიერთობა ცოდვა. აი ამის შესახებ ბიბლია რამეს გვაუწყებს თუ არა? ხა დიახ, აი სწორედ ამაზეც იყო საუბარი, ბატონო ირაკლი. ანუ ეს განცხადებები გაკეთდა ბაპტისტურ ევანგელისტურ ეკლესიის წარმომადგენელთაგან და ანუ მაგაზეც იყო საუბარი, რომ აი წმინდა წერილშიც არ არის საუბარი იმის თაობაზე, რომ მამათმავლობა არის ცოდვა და უფალი არაფერს არ ამბობს ამ ცოდვაზე. აი მე გეტყვით ახლა, არის თუ არა ასე, აგერ ვნახოთ და ყველა შეუძლია გადაამოწმოს, ძალიან მარტივია ამის ნახვა, სულაც არაა პრობლემა. თუ ინვესტ წმინდა წერილი ავტორიტეტულია, ამ ხალხს გულისხმობ, მას შეუძლიათ ეს მოიძიოთ, ვისთვისაც არ არის წმინდა წერილი ავტორიტეტულია, ხა იმას თავის შეხედულება აქვს და აღარაფერს ვერ ვიზამ. ნახეთ, მოდით ძველი აღთქმიდან დავიწყოთ. ლევიტელთა წიგნში ორჯერ არის გახმოვანებული შესაბამისი სწავლება. მე შეგნებულად ამოვიწერე, რომ პერიფრაზირებაში არ დავდოს ვიღაცა ბრალი და ამიტომ წავიკითხავ და ერთ-ერთში თანხდება იმას, რაც წმინდა წერილში ზუსტად იქიდან მომაკეს ციტატა. ნახეთ, რა წერია ლევიტელთა მეთვრამეტე თავი 22 მუხლი. დავა კონკრეტოდ კიდევაც, ვიღაცამ შეიძლება მე გადამოწმება მოინდომოს. არ დაწვე მამაკაცთან დედაკაცური წოლით. ეს სისაძაგლია. აი ზუსტად ასეთი მითითება გვხვდება. ეხლა რა იგულისხმება მამაში, მე მგონი ჩემი განმარტება აუცილებელი არ არის, ხო? ზუსტად ის, რითაც ჩვენ დავიწყეთ ლაპარაკი. იგივე ლევიტელთა წიგნი. თან ისიც ვთქვათ, მაყურებლის წინაშე ლევიტელთა წიგნი შედის მოსეს ხუთ წიგნეულში. ანუ ხუთ წიგნეულიდან ერთ-ერთი წიგნია. ეს სწავლება არის მოსე წინასწარმეტყველის მიერ გადმოცემული მოძღვრება, მაგრამ ავტორი ამისა სინამდვილეში მოსე სულაც არ გახლავთ. ჩვენ თუ ისევ და ისევ ისტორიას გავიხსენებთ, ძველ აღთქმისოლს, როდესაც მოსე სინას ფაზე ავიდა, აი ეს რჯული, რაც კანონმდებლობის სახით განსაკუთრებით ლევიტელთა წიგნშია თავმოყრილი, ღვთისგან გაეცხადა მას და მართალია ავტორი მოსე ერთი შეხედვით ამ სიტყვებისა, მაგრამ სინამდვილეში ბუნებითი ავტორი, ვინც ჭეშმარიტად და დახმოვანებს ამ სწავლებას, უზენაესი ღმერთია მოსე, მხოლოდ ან მხოლოდ გამტარია, შუამავალია კაცობრიობასა და უზენაეს შორის და აი სწორედ ღმერთი გვეუბნება, კვლავ გავიმეორებ, არ დაწვე მამაკაცთან დედაკაცური წოლით. ეს სისაძაგლია და ამას მე მგონი განმარტებას არ საჭიროებს, ხო? ეხლა ნახეთ ლევიტელთა მეოცე თავი, ის მეთვრამეტე თავი იყო 22 მუხლი. ლევიტელთა მეოცე თავი მეცამეტე მოსკითხულო. ვინც მამაკაცთან დაწვება, ისე როგორც ხალთან წვებიან, სიბილზეს ჩაიდენენ ორივე. აი მეტი უფრო მკაფიოდ რაღა უნდა იყოს გამოთქმული, უფრო გასაგებად რაღა უნდა იყოს ნათქვამი, მე ყველაზე უფრო
ასეთი ასეთი ასე ვთქვათ, ცხოველი ორი ფრაზა მოვიტანე, სხვა მითითებებიც ხვდება, მაგრამ მე მგონი აბსოლუტურად საკმარისი. ძველ აღთქმაში სრულიად გასაგებად გარკვევით არის ნათქვამი კაცისა და კაცის ურთიერთობა, ხორციელი ურთიერთობა, რასაც მამათმავლობას ვეძახით, ეს არის ცოდვად მიჩნეული და აგერ ორი ფრაზა ამის დასტური. ახლა ყველა ნაბიჯი ეს არ შეხვდებოდა, ერთხელ ორჯერ თუ ითქვა, აუცილებლობა ამის არ არის, რომ ყველა თავში და ესე იგი ყველა მუხში ერთი იგივე სწავლება მეორდებოდეს, ხო? აბსოლუტურად საკმარისია ეს ორი შესაბამისი მითითი. ეხლა რაც შეიძლება ვთქვათ, რომ მიზან მიმართულად ხდება ადამიანების შეცდომაში შეყვანა და ისეთი ადამიანების მხრიდანაც, ვინც წესით ამ საკითხებში უნდა იყოს კომპეტენტური. წესით კი ბატონო, ვისაც წმინდა წერილთან შეხება აქვს, მე ზუსტად ერთი ფრაზა ასეთი გავახმოვანე, ვისაც ბიბლიასთან შეხება აქვს და საეკლესიო ლიტერატურასთან შეხება აქვს, მას ასეთი კითხვის ნიშნები არც უნდა გაუჩნდეს წესით. იმიტომ რომ ეს საკითხი იმდენადაა გარკვეული, რომ აი მე ვერც კი ვიფიქრებდი, რომ რაღაცა შეიძლებოდა კიდე ადამიანს ამაზე განხილვა დაეწყო. ანუ ორჯერ ორი რომ ოთხია, ამაზე გვიმტკიცება რომ ხუთია, დიახ. შეიძლება იგივე ლოგიკა ზუსტად იგივე მაგალითი მოუშველიო და ეს ხო სადავო საკითხი არა, აი ღვთისმეტყველებაშიც იგივე მოცემულობაა კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით. რაც შეიძლება თქვენ შეეხეთ იმ თემას და მოდით ასე ამ კუთხით გავაგრძელოთ, დიდ დროს არ წაგართმევ. სახარებაში არის თუ არა მამათმავლობის სოფლაზე რამენა? თავად მაცხოვარი ამბობს თუ ვიღაცები ამასაც ამბობენ, რომ იესო ქრისტეს მამათმავლობის სოფლა არ უხსენებ. კი ბატონო, დავითანხმოთ, რომ ტერმინი მამათმავლობა მაცხოვარს არ გამოუყენებია. მას არ უთქვამს, რომ მამათმავლობა ცოდვა. სახარებაში ოთხ თავში, მათეს, მარკოზის, ლუკას და იოანეს მიერ გადმოცემულ ამ ტექსტებში ასეთი ცოდვის სახელწოდება ჩვენ არ გვხვდება. მაგრამ მოდით რას მივაქციოთ ყურადღება. ძველი აღთქმის ავტორიც იგივე მაცხოვარია და მოდი ასე ვთქვათ, ყოვლადწმინდა სამება, მამა, ძია და სულიწმინდა. მაცხოვარი ამ შემთხვევაში განკაცებული ძეგმერთია. შესაბამისად მოძღვრება, რომელიც ძველ აღთქმაში ჩვენ წავიკითხეთ, აი ამ მოძღვრების შემოქმედი, ესე იგი ყოვლადწმინდა სამების მეორე პირი განკაცებული ძეგმერთი იესო ქრისტეა, თუმცა განკაცებამდე მოსაწინასწარმეტყველს გაეცხადება ყოვლადწმინდა სამების მიერ ის ციტატები, რაც მე უკვე ამოვიკითხე. ნახეთ როგორ ვითარება მაცხოვარი არგუმენტი და ესე იგი არგუმენტად მოყვანა იმისა, რომ არაფერს არ ამბობს მამათმავლობის ცოდვის შესახებ სახარებაში, პირიქით შეიძლება განიმარტოს. რატომ არ ამბობს ამას? იმიტომ რომ ძველი აღთქმის რჯულის გარკვეული ნაწილი ახალ აღთქმაში ცხოველმყოფელობას ინარჩუნებს, არ გაუქმებულა. რაღაცა ნაწილი გაუქმდა, რაღაცა ნაწილი არ გაუქმებულა. მოდი უფრო გასაგები იქნება ასე თუ. მაგალითად, ცნებები არ გაუქმებულა 10 ცნება. ის კვლავ ცხოველმყოფელობს მიუხედავად იმისა, სინას ფაზე ძველი აღთქმის ეპოქაში გაეცხადა მოსეწინასწარმეტყველს, ხო? რა გაუქმდა და რა არ გაუქმდა? მოდი ასე დავსვათ შეკითხვა. გაუქმდა ის ნაწილი, რომელიც ძველი აღთქმის ეპოქაში ყოფით მოვლენებს დაიტევდა თავის თავში. ყოფით მოვლენებში რას გულისხმობ? უფრო გასაგები მაგალითი მოვიტანოთ, რომ გაუგებარი არ დარჩეს. ძველი აღთქმის პერიოდში თუ ადამიანი ხელს არ დაიბანდა და ისე მიახლებოდა საკვებს, ეს იყო ცოდვა. მაგრამ მაცხოვარი რას გეუბნება, რომ დაუბანელი ხელით საკვების მიღება კი არ შებილწავს ადამიანს, არამედ ადამიანისგან რაც გამოდის, ის არის წამბილწველი პიროვნებისა, ხო? აი ამ სიტყვებით მან გააუქმა ძველ აღთქმის რჯულში არსებული ეს ყოფითი მოცემულობა. დაიბან ხელს თუ არ დაიბან, ახალ აღთქმაში ხა ეთიკის მხარეა კი ბატონო, მაგრამ ამის გამო ასე იგი შენ ცოდვილი არ იქნები, ცოდვილად არ შეიძლება ცოდვილი გეწოდოს ეს ტერმინი. მაგალითად, ძველი აღთქმის ეპოქაში მიცვალებულისადმი შეხება ადამიანს აუწმიდურებდა. არ შეიძლებოდა, თუ შეეხებოდი უწმიდურად ითვლებოდა. ახალ აღთქმაში ეს მოცემულობა არ არის და საფუძველი ამისა რა არის? თავად მაცხოვარი, ნაინელი ქრივის ასული, ნაინელი ქრივის ვაჟი როცა გარდაიცვალა, მაცხოვარი მივიდა საცხედრე შეეხო და მკვდრეთით აღადგინა ეს პიროვნება რა. აი აქედან მოყოლებული უკვე მიცვალებულისადმი შეხება ადამიანს არაუწმინდურებს და ასეთი ბევრი მაგალითი შემოთვლა შეიძლება. შაბათთან დაკავშირებული მოცემულობა, რომ მუქმობა იყო ძველი აღთქმის პერიოდში, მაგრამ მაცხოვარი გეუბნება, რომ შაბათი ადამიანისთვის შეიქმნა და არა ადამიანის შაბათისთვის, ხო? და ასრულა მან აი ის რა ძველ აღთქმაში ცხოველმყოფელობდა. მაგრამ რა შეიძლება ზნეობრივ სწავლებებს, ზნეობრივი სწავლებები როგორც ცხოველმყოფელობდა ძველ აღთქმაში, ისეთივე ცხოველმყოფელობა გააჩნია ახალ აღთქმაში. აი ამიტომაც, აი წეგან რითაც დავიწყეთ ჩვენ საუბარი, თუ კი მაცხოვარი არაფერს ამბობს მამათმავლობის ცოდვაზე, ეს ზუსტად იმას ნიშნავს, რომ ძველ აღთქმისულ რჯულში დაცული ეს სწავლება, ზნეობრივი სწავლება, მოდი ასე დავარქვათ, არ გაუქმებულა. თუ გააუქმებდა უფალი ამ სწავლებას, მაშინ იტყოდა კიდევაც. ბოდიში ვიყდი, მაგრამ რადგან აუცილებლობა მოითხოვს, ჩემ თავისუფლებას მიწევ, ასეთი ფორმა გამოიყენო, იტყოდა რომ იცით რა, ძველ აღთქმაში მამათმავლობა ცოდვა იყო, მაგრამ აი ახლა უკვე ცოდვა აღარ არის. იმიტომ რომ ასეთი მითითებები გვხვდება. ჩვენ თუ გულდასმით წავიკითხავთ სახარებას, ყველაფერი რაც გაუქმებულია ძველ აღთქმისეული, ახალ აღთქმაში გახმოვანებულია და აი გაუხმოვანებლობა ამის ამ ცოდვისა, რომ ის ესე იგი ცოდვა აღარ არის, ასეთი რამის უთქმელობა
spiritit, imas nișnaus rom, mis ulavi narchuneps, qolon qopelobas, rogorc es zvel aghmashi ikitkheboda da rogorc es esmoda im sazogadoebas, visats ai am natsel. Zalian didi madloba batono Irakli saintereso ganmartabistvis da madloba rom miiret monatsileoba chvens gadatsemashi. Shevaxsenet maqurebols gadatsemashi gvertveboda teologis doktori batoni Irakli Orjonia.